სამედიცინო დახმარების გამოძახების წესი შესაძლოა შეიცვალოს ამ საკითხის წამოწყვის ერთ-ერთი მიზეზი კი სასწრაფოში არამიზნობრივი გამოძახებებია. თემაზე სასაუბროდ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის დირექტორის მოადგილე მზია ჯოხიძე შემოგვიერთდა. მოგესალმებით გამოტოვა მზია პირველ რიგში. ბოლო დღეებში განსაკუთრებით გააქტიურდა ამ თემაზე საუბარი არამიზნობრივი გამოძახებებზე, მით უმეტეს ბატონმა დავით სერგენიკომ განცხადება გააკეთა, რომ თავრავი მუშაობს ამ წესის შემუშავებაზე. ჯერ არ არის ჩამოყალიბებული ეს წესი, ბოლომდე კი არ დასაწყისი ამ ჩამოყალიბების და მინდა კითხოთ იქამდე ამჟამად როგორ მუშაობს სასწრაფო გამოძახებების სისტემა და მართალია რომ ეს არამიზნობრივი გამოძახებები იმატა ბოლო პერიოდში ან იქამდე რამდენი იყო? მოგახსენებთ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. ზოგადად თბილისის სასწრაფო სამეცნიერო დახმარების შესახებ შემიძლია გავაკეთო კომენტარი. მუშაობის პრინციპი ასეთია: ქვეყანაში არსებობს ერთიანი სადისპეჩერო 112, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს საჯარო სამართლის იურიდიული პირი და საქართველოს კანონმდებლობით სწორედ მას ევალება დისპეჩერიზაციის პროცესის განხორციელება. რაც შეეხება თბილისის სასწრაფოს, 80 ბრიგადა 24 საათიან რეჟიმში მუშაობს ქალაქის მასშტაბით. ისინი სწორედ 112-დან იღებენ მისამართს და გამოძახებას და ამის შემდეგ მიდიან მისამართზე. გამოძახების რაოდენობა მართლაც ძალიან ბევრია. ბრიგადას ამ სეზონზე ზაფხულში, როდესაც ამ დროს ყოველთვის დაწეული იყო გამოძახების რაოდენობა, მაინც უწევს დღეში 20-22 მისამართის შესრულება, რაც არის ძალიან ბევრი. შეიძლება კი, ერთ ბრიგადაზეა საუბარი. დღეში შეიძლება 1600-1700 იყოს. რასთან დაკავშირებით არის გახშირებული ძირთა? ამ მის მიზეზი გარკვეულ წილად წლების განმავლობაში დაგროვებული განწყობა არის. გეტყვით, რაშიც არის საქმე. ექიმის ხელმისაწვდომობა იყო ძალიან შეზღუდული ქვეყანაში. რეალურად სასწრაფო მიტვირთა ბინაზე ექიმის ტვირთი, ანუ ნებისმიერი პაციენტი ნებისმიერი ჩივილით იძულებული იყო იმის გამო, რომ სასწრაფო იყო უფასო, მიემართა სასწრაფო დახმარების ექიმისთვის, რადგან თვლიდა, რომ დაწესებულებაში ვიზიტი იქნებოდა ფასიანი და მისთვის ძალიან ძვირი. რეალობა არის დღეს ასეთი: საყოველთაო ჯანდაცვის სისტემა, რეალურად პირველადი ჯანდაცვის სკოლა სრულად დააფინანსა. ოჯახის ექიმთან ვიზიტი არის უფასო, მაგრამ განწყობა იმისი, რომ მაინც სასწრაფო მოვა ყველაფერზე და ოჯახის ექიმის კონსულტაციას გაწევს, ქვეყანაში ისევ არის დარჩენილი. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, თქვათ, რომ შემცირდეს, ასე ვთქვათ, ესეთი ამას უწოდებთ, ანუ არამიზნობრივ გამოძახებას? და ამას უწოდებთ. გარდა ამისა არის აი ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით არამიზნობრივი გამოძახებები. ხშირად სასწრაფოს ეძახიან სხვა ექიმის დანიშნული მანიპულაციების შესასრულებლად, თუნდაც ნემსის გასაკეთებლად ან სისტემის დასადგმელად. ეძახიან სხვა ექიმის დანიშნულების შესამოწმებლად, სწორად დანიშნა თუ არა. როგორ იქცევიან ამ შემთხვევაში სასწრაფო? ამ შემთხვევაში იცით, ექიმია სასწრაფოს ექიმი და იძულებულია, რომ გარკვეული ტიპის კონსულტაცია გაწიოს, მაგრამ მისი კომპეტენციის ფარგლებში. გარწმუნებთ, რომ რეალურად ამ შემთხვევაში სასწრაფოს გამოძახება არც პაციენტს აძლევს რამის დამატებით და პირიქით, ბრიგადა ამაზე იხარჯება და ვისაც გადაუდებელი დახმარება იმ წუთას შეიძლება სჭირდებოდეს, დააგვიანდეს მასთან მისვლა. მიზეზი და რეალობა არის ასეთი, რომ არ ხდება ზარების დიფერენცირება. შესაბამისად, პრიორიტეტულ ზარზე დაგვიანების რისკი გაჩნდა უკვე ამ გამოძახებების ფონზე და სწორედ ალბათ ამან განაპირობა. სწორედ დაგვიანებებზე მინდა კითხოთ, არის ბევრი პრეტენზია მოსახლეობის მხრიდან, რომ სასწრაფო იგვიანებს არ მოდის დროულად. ანუ ეს ან არ ყავთ ბრიგადა იმ წუთას, რომ გამოუშვან? იმ წუთას არ ყავთ ბრიგადა. ეს ბრიგადის ნაკლებობა, ეს მანქანის ნაკლებობა თუ ეს ის პრობლემაა, რომელზეც თქვენ საუბრობთ? ეს ალბათ ის პრობლემაა, რაზეც მე ვსაუბრობ, იმიტომ რომ ბრიგადების რაოდენობა საერთაშორისო სტანდარტებით არის გათვლილი. ეს არ არის ქართველების მოგონილი, მთელ მსოფლიოში გარკვეული რაოდენობით მოსახლეზე ერთი სასწრაფოს ბრიგადის ათვლა ხდება, საშუალოდ 20,000 მოსახლეზე. თბილისისთვის რეალურად 80 ბრიგადა, რომელიც ამ წუთას მუშაობს, საერთაშორისო სტანდარტით უნდა იყოს საკმარისი, მაგრამ გამოდის, რომ არ არის საკმარისი იმის გამო, რომ სწორედ ამ არამიზნობრივ გამოძახებებზე უწევს სიარული სასწრაფოს ბრიგადას. ანუ თქვათ, ამ პერსონალის ნაკლებობაზე, ავტომობილების ნაკლებობაზე საუბარი არ არის, ამ ყველაფერი გამართულია მაგრამ ტექნიკური კუთხით გულისხმობთ? ტექნიკური კუთხით, აღჭურვილობის კუთხით, მედიკამენტების კუთხით და მანქანების კუთხით უკვე წელიწადია თბილისის სასწრაფოს პრობლემა არ აქვს. ყველა მანქანა გამართულია, მანქანის გაფუჭების გამო ბრიგადა არ ჩერდება ნამდვილად, არის სარეზერვო საშუალებები და ხდება მაქსიმუმ 9 საათში ამ პრობლემის მოგვარება.
თუმცა მანამ სანამ მოსახლეობაში მაინც არსებობს ასეთი აზროვნება, რაც თქვენ ახსენეთ, რომ იძახებენ არამიზნობრივად და მიზნობრივად და დასახელით მაგალითებიც. ხომ არ არის თქვა საშიშროება, რომ ამ შემთხვევაში რეალურად ზარი, რომელიც მართლა მნიშვნელოვანია დარჩეს უპასუხოდ, უპასუხოდ გულისხმობ სასწრაფო დახმარების გარეშე და ამიტომ ხომ არ ღირს, რომ საერთაშორისო სტანდარტებსაც აცდეს ამ შემთხვევაში ჩვენი სასწრაფო დახმარების ბრიგადის მანქანები? Ხომ არ არის სტანდარტებზე დაფუძნებული ეს ყველაფერი? ჩემი პასუხი თქვენ ამწუთას არაფერს არ მოგცემთ. ამაზე ექსპერტების ჯგუფი არის შეკრებილი, ისინი იმსჯელებენ და სწორედ ამ რეგულაციის მექანიზმებზე საუბრობ და მე მაინც მგონია, რომ აქცენტი ამწუთას იმაზე, რომ ვიღაცასთან სასწრაფო არ მივა, ცუდად არის გაკეთებული. იმიტომ რომ ვისაც სასწრაფო ჭირდება, მასთან აუცილებლად მივა სასწრაფო დახმარების ბრიგადა, როგორი რეგულაციის მექანიზმიც არ უნდა იქნას შემოღებული. და არ იფიქროთ ერთი წუთი, რომ შეიძლება ამითი მოსახლეობა დაზარალდეს რა. გასაგებია. ეს არის გამორიცხვა. ძალიან კარგი. და რაც შეეხება დიფერენცირებას, როგორ მოხდება დიფერენცირება, ეს ზარების გაკონტროლება? როგორ მოხდება დიფერენცირება, ამაზე მე ვერ გაგცემთ პასუხს, იმიტომ რომ ჩემ კომპეტენციას აშკარად ცდილდება. ასევე არსებობს ამისი საერთაშორისო გამოცდილება, საერთაშორისო აკადემიები, გადამზადებული პერსონალი. არ არის აუცილებელი ეს პერსონალი იყოს უმაღლესი სამედიცინო განათლების, უბრალოდ მან უნდა გაიაროს გარკვეული გადამზადების კურსი, ასწავლონ მართვის მექანიზმები, პროტოკოლების გამოყენება და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არის ძალიან ისეთი პერსპექტივა, რომელზეც უბრალოდ მე საერთაშორისო გამოცდილებით შემძლია გაგცეთ პასუხი. გასაგებია, რაც შეეხება მონიტორინგს, აი ახლა არის საფხული, თქვენ ახსენეთ, რომ გახშირდა გამოძახებები, არ იქნება ეს მხოლოდ არამიზნობრივი, რა ძირითადად უფრო ეს ვირუსული სიმპტომები არის, თუ რასთან დაკავშირებით გახშირდა გამოძახებები? სწორედ ამ მოტივებთან დაკავშირებითაც მინდა მოგახსენოთ. ძალიან ხშირად არის გარკვეული მოტივები, რომელთაც გადაუდებელ ზარად ითვლება. ანუ ეს არის გული, გონკერდის არეში ტკივილი, სუნთქვის უკმარის გაძნელება, არის უგონო მდგომარეობები. აი უგონო მდგომარეობაზე გამოსულ მისული ბრიგადის დიაგნოზი რომ ნახოთ, თქვენ თვითონ გაგეღიმებათ, გარკვეულ შემთხვევაში არის დაახლოებით 10%-ამდე ცდომა. შეიძლება უბრალოდ დახვდეს გრიპის ვირუსით პაციენტი, ან უბრალოდ ალკოჰოლური სიმთვრალე იყოს ამის მიზეზი. არის რაღაცა სხვა დიაგნოზებიც, მე შემიძლია დეტალურად გაჩვენოთ, თუ კითხვა ამის სურვილი გექნებათ, მაგრამ სწორედ ეს ცდომა არის ის მიზეზი, რამაც ამ საკითხის აქტუალობა განაპირობა. რაც შეეხება ოჯახის ექიმის ტიპის გამოძახებებს, ასეთი არის დაახლოებით 40% და დღესდღეობით თბილისის სასწრაფო სრულად ასრულებს აბსოლუტურად ყველა გამოძახებას. მესმის, რომ შესაძლებელია ამ ტიპის გამოძახებაზე რეაგირება არ იყოს 5 წუთში და 10 წუთში, მაგრამ გარკვეულ პერიოდში აუცილებლად მიდის ბრიგადა იმ შესაძლებლობების ფარგლებში, რაც ამ წუთას შეიძლება ქონდეს სასწრაფო. დიდი მადლობა, ქალბატონ ზია ჯოხიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა.